რას ნიშნავს დამაცადეთ 2, 3, 4 წელი. სააკაშვილის თხოვნას წყალტუბოს ასახორძინებლად კიდევ რამდენიმე წელიწადი მისცენ პოლიტიკოსები გამოეხმაურნენ. ოპოზიცია თვლის, რომ სააკაშვილის ხელისუფლებაში დარჩენას სურს, მართლ გუნჩი კი ირწმუნებიან, რომ პრეზიდენტმა ამ განცხადებით ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დარჩენაზე მიუთითა. რა სტატუსით აპირებს მიხეილ სააკაშვილი წყალტუბაზე ზრუნვას, რა სურს მას პრემიერ-მინისტრობა თუ წყალტუბოს მაჟორიტარი დეპუტატობა? პრეზიდენტი წყალტუბოს ევროპულ ქალაქად გადაქცევას აპირებს და ამისთვის ხალხისგან მინიმუმ 2 წელიწადს ითხოვს. წყალტუბო მთელ ყოფილ საბჭოთა კავშირში იყო ყველაზე მაგარი ადგილი. მე გაძლევთ გარანტიას, რომ მომეცით დამაცადეთ კიდე 2, 3, 4 წელი და ნახეთ თუ არ გავხდით მთელ ევროპაში ყველაზე მაგარ ადგილად. მართველი გუნდი პრეზიდენტის მოწოდებაში ხელისუფლების წარმატებული კურსის გაგრძელების სურვილს ხედავს. მთავარი არის ის, რომ ის განვითარება და ის წარმატება, რომელიც ქვეყანაში არის, ის შენება, რომელიც ქვეყანაში არის, მე მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად რომ ბევრი ხარვეზე და ბევრი პრობლემა ყოველგვარ თვითმყოფილების გარეშე, მინდა ვთქვა, ობიექტურად მინდა ვთქვა, რომ მართლა ძალიან კარგი შედეგებია და მთავარი არის სწორედ ეს არის პრეზიდენტის განწყობას, რომ ძალიან ბევრი დააფიქსირა, რომ ეს წარმატება, ეს განვითარება გაგრძელდეს. მიხეილ სააკაშვილის განცხადებები ოპოზიციის წარმომადგენლებს აფიქრებინებს, რომ პრეზიდენტი რუსული მოდელის გადმოტანას აპირებს. საინტერესო პასაჟია, როცა ეს მისთვის მახასიათებელი რიცხვებში ზრდარო ემართება ხოლმე. 2, 3, 4 წელი დამაცადეთო და 2, 3, 4 წელი მას არ დარჩა, ყველაზე უფრო მისთვის უკეთეს შემთხვევაში 1 წელი დარჩა და ესეთქობა დაავიწყდა. თუ არა პუტინის გზა აქვს არჩეული როგორც ჩანს. პუტინმა და მედვედევმა გაითამაშეს ეს პრეზიდენტობა, პრემიერ-მინისტრობა და მიხეილ სააკაშვილმა საერთოდ კონსტიტუცია დაჭრა და ხელახლა შეკერა იმისთვის, რომ მოერგო საკუთარ პერსონაზე. რადგან მიხეილ სააკაშვილს ხელისუფლებიდან წასვლის შესახებ განცხადება არასოდეს გაუკეთებია, ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ის მართალ პოზიციაზე ყოფნას კიდევ დიდხანს გეგმავს. მან სტატუსი პრემიერ-მინისტრის არის, შეიძლება პარლამენტის თავმჯდომარე იყოს და იქიდანაც გაუწიოს ხელმძღვანელობა ამ თუ იმ პროცესს. ექსპერტები ფიქრობენ, რომ წყალტუბოს ასახორძინებლად პრემიერ-მინისტრობისა და პარლამენტის თავმჯდომარეობის გარდა მიხეილ სააკაშვილს კიდევ ერთი თანამდებობა რჩება. ეს წყალტუბოს მაჟორიტარი დეპუტატობაა.